და ახალი ფრაზები მიხეილ სააკაშვილისგან რაბათის ციხეს აღმშენებლობის გვირგვინი უწოდა დღეს მიხეილ სააკაშვილმა სიტყვით გამოსვლისას პრეზიდენტი ახალციხეში რაბათის ციხის გახსნას ესწრებოდა. შეიძლება ეს ის ციხეა, სადაც მეფე როსტევანი იჯდა, თუმცა მე არ ამგონია, რომ ნესტან დარეჯანი აქ ყოფილიყო გამოკეტილი, რადგან ეს ქაჯეთის ციხე არ არის. ეს და მნიშვნელოვანი სხვა ფრაზები თავად მოუსმინეთ პრეზიდენტს. ჩვენ ოლიმპიურ ჩემპიონს და ჩვენ ვერცხლის მე მინდა მოგმართოთ სიტყვებით. ერთი კაცი იყო და მას ერქვა ვინმე მესხი მელექსე. მაგარი ლექსი დაწერა, მაგარი პოემა დაწერა. სადღაც აქ ახლომახლო ცხოვრობდა. და მან დაგვითხრა, ჩვენ კაცთა მოგცა ქვეყანა, გვაქვს უთვალავი ფერითა. ჩვენ კაცმა მოგცა ქვეყანა, გვაქვს უთვალავი ფერითა. საქართველო არის თავი სილამაზე თავისი მრავალფეროვნებით. შეიძლება ეს ციხე იყო ის ციხე, სადაც მეფე როსტევანი იჯდა. თქვენ გახსოვთ, იყო არაბეთს როსტევან. იყო არაბეთს როსტევან, მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი, უხვი, დაბალი. ლაშქარიანი ყმიანი, უხლაშქრიანი ყმიანი. ხედავთ, ყველა მიცით ზეპირად. და მე არავარ, არ ამგონია, რომ ნესტან დარეჯანი აქ ყოფილიყო გამოკეტილი. ეს ქაჯეთის ციხე არ არის. მაგრამ ისევ რუსთაველს დავესესხები და რუსთაველმა აღწერა ეს ციხე. ალბათ, ბახჩავ ნახე უტურფესი ყოვლისავე სალხინოსა, ფრინველთეგან ხმა ისმოდა უარესი სირინოსა, მრავლად იყვნენ სარაჯები ვარდის წყლისა აბანოსა, კარსაზე და მოხფარვიდა ფარდაგები ოქსინოსა. ამიტომ ეს არის უნიკალური ადგილი საქართველოსთვის. ეს არის ჩვენი აღმშენებლობის სიმბოლო. ამ ლექსად გამოსვლის შემდეგ სააკაშვილი უკვე მომღერალ შალ აზნაურის კონცერტს დაესწრო. მანამდე მან აღდგენილი რაბათის ციხე მოინახულა. ციხის რეაბილიტაცია, რომელზეც 26 მილიონი ლარი დაიხარჯა 2011 წლის მაისში, დაიწყო და დღეს დასრულდა. ახალციხის ბიუროს რეპორტიორი მანჩარ გოგოლაური საზეიმო ღონისძიებების შესახებ პირდაპირ ეთერში გვესაუბრება. ახალციხის რაბათის ციხე დღეს საზეიმოდ გაიხსნა. ციხის გახსნაზე დაახლოებით 26 მილიონი ლარია დახარჯული და თითქმის ერთი წელიწადი მიმდინარეობდა მის რეკონსტრუქცია. ასევე რეკონსტრუქციის ფარგლებში გარემონტა რამოდენიმე ქუჩა რაბათის მიმდებარე ტერიტორიაზე. პრეზიდენტ სააკაშვილთან ერთად აქ იმყოფება პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილიც და მინისტრთა კაბინეტის თითქმის ყველა წარმომადგენელი. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ კულტურის მინისტრის ნიკა რურუას კომენტარი. ეს არის ახალი ქალაქი, რომელიც შეიძინა საქართველომ და ამავე დროს ისტორიის ნაწილი, იმიტომ რომ ეს კომპლექსი საერთოდ აქ მარტო ციხე არ არის, აქ რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული ძეგლი. საზეიმო გახსნის ფარგლებში ამ წუთებში მიმდინარეობს ცნობილი მომღერლის შარლ აზნაურის კონცერტი. როგორც ჩვენთვის ცნობილი ხდება, კონცერტის ფარგლებს კონცერტის დასრულების შემდეგ უნდა გაიხსნას მისი სახელობის ვარსკვლავი რაბათის ციხის ტერიტორიაზე. თუმცა როგორც ინფორმაცია ვრცელდება, სომხურმა დიასპორამ თბილისში პროტესტი გამოთქვა მსგავს ფაქტთან დაკავშირებით. ჩვენ ახლა შეგვიძლია მათი კომენტარიც მოვისმინოთ. ჯერერთი რომ სომხებს და თურქებს შორის წლების განმავლობაში მიმდინარეობს ასეთი დაპირისპირება და ამ ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლში სომეხი, ცნობილი სომეხი მომღერლის დაპატიჟება ჩვენთვის როგორც ცნობილია, მე მგონი ძალიან დიდი თანხაც არის გადახდილი იმის ჩამოყალიბებას. აზნავურის მამა თურქების წინააღმდეგ იბრძოდა. მე ვთვლი, რომ დღევანდელი ხელისუფლება დიდ პროვოკაციას ამზადებს. თურქულ ძეგლთან გახსნილი ვარსკვლავი შესაძლოა მოგვიანებით ვინმემ დაანგრიოს და ეს აზერბაიჯანელებს დაბრალდეს. Открывается звезда